პროექტის მდგრადობა. მდგრადობა გულისხმობს პასუხისმგებლობას და ზრუნვას მომავალზე. Სათემო პროექტების შემთხვევაში მდგრადობა გულისხმობს პროექტის შედეგების შენარჩუნებას და შემდგომ განვითარებას. ამდენად მდგრადობის საკითხების გათვალისწინება პროექტის დაგეგმვის ეტაპზევეა აუცილებელი. Универсальной განმარტების მიხედვით, რომელიც პირველად 1987 წლის გაეროს კომისიის ანგარიშში გამოჩნდა, მდგრადი განვითარება აკმაყოფილებს აწმყო საჭიროებებს ისე, რომ არ უქმნის საფრთხეს მომავალი თაობების შესაძლებლობას და აკმაყოფილონ თავიანთი საჭიროებები. მდგრად განვითარებას სამი განზომილება აქვს: ეკონომიკური, სოციალური და ეკოლოგიური. Სათემო განვითარების მიზნებისთვის აუცილებელია გავითვალისწინოთ პროექტის მდგრადობის ორგანიზაციული ასპექტები. Მდგრადობის საკითხების გათვალისწინება მნიშვნელოვანია პროექტში ჩართული მონაწილე და დაინტერესებული მხარეებისთვის, მათ შორის დონორებისთვის. განვიხილოთ თემში ჭკვიანი კლუბის პროექტის შედეგების მდგრადობა. Კერძოდ, როგორ შევინარჩუნოთ კლუბის ფუნქციონირება და სოციალური პასუხისმგებლობა მას შემდეგ, რაც დონორის მხარდაჭერა დასრულდება. ჭკვიანი კლუბის ორგანიზაციული მდგრადობის შესანარჩუნებლად სხვადასხვა გზის გამოძებნა შეიძლება. Შესაძლებელია კლუბის გამართულ მუშაობაზე პასუხისმგებლობა აიღოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ და დაფაროს ინტერნეტის, კლუბის სივრცის კომუნალური და სხვა სახის ადმინისტრაციული ხარჯები, რომელთა გარეშეც ჭკვიანი კლუბის საქმიანობა ვერ განხორციელდება. Იგივე პასუხისმგებლობა შეიძლება აიღოს თემში მომუშავე ბიზნესის ერთ-ერთმა ან რამდენიმე წარმომადგენელმა. შესაძლებელია განხორციელდეს კლუბის მონაწილეთა ნებაყოფლობითი საწევრო შენატანები. Შესაძლოა პასუხისმგებლობათა გადანაწილებაც თვითმმართველობას, ადგილობრივ ბიზნესებს და თემის წევრებს შორის. ჭკვიანი კლუბის ეკონომიკური და სოციალური მდგრადობა თემის მდგრად განვითარებაში შეტანილი წვლილით გამოიხატება. Კერძოდ, პროექტი საშუალებას აძლევს თემის წევრებს განავითარონ უნარები და წვდომა ჰქონდეთ რესურსებზე, რაც თითოეულ მათგანს ეხმარება ინდივიდუალურ განვითარებასა და პროფესიულ წინსვლაში. Ეკოლოგიურ მდგრადობაზე ზრუნვა შეიძლება როგორც მიმდინარე საქმიანობის დროს, ასევე სამომავლო პერსპექტივაშიც. Მაგალითად, მიმდინარე საქმიანობის დროს ეკოლოგიურ მდგრადობაში შესაძლებელია წვლილი შევიტანოთ შემდეგი ზომებით: შევამციროთ პლასტმასის და პლასტიკატის გამოყენება. Მაგალითად, ჭკვიანი კლუბის ტრენინგების დროს სვათ წყალი მრავალჯერადი მოხმარების შუშის ჭურჭლიდან და გამოვიყენოთ კერამიკა პლასტმასის ერთჯერადი ჭურჭლის ნაცვლად. Ვიზრუნოთ ნარჩენების შემცირებაზე. Გამოვიყენოთ მრავალჯერადი გამოყენების ჩანთები. შევამციროთ ქაღალდის გამოყენება, სადაც ეს შესაძლებელია. ჭკვიან კლუბს შეუძლია იზრუნოს განახლებადი ენერგიის წყაროების, მაგალითად მზის ენერგიის გამოყენებაზე. გარდა ამისა, შენობის განახლების ან გაფართოების შემთხვევაში შესაძლებელია ბუნებრივი განათების შესაძლებლობების მაქსიმალური განაწილება ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით, რაც ასევე ხელს შეუწყობს ეკოლოგიურ მდგრადობას.